საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსები ტრანსპორტი ყველა სკოლას ეყოლება. პროექტში პირველ ეტაპზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 6 სკოლა ჩაისვა. ეს ავტობუსი ერთ-ერთ იმ ტრანსპორტთაგანია, რომელიც ამიერიდან ნასაკირალებულ პატარებს მოემსახურება. ბავშვებისთვის საკმაოდ დიდი შვება ის ფაქტი, რომ ამიერიდან მათ სკოლაში ავტობუსი მოიყვანს. გამომდინარე იქიდან, რომ მათ დღეში დაახლოებით 5-6 კილომეტრის გავლა უწევდათ სკოლაში მოსასვლელად. Патарები მართლაც კმაყოფილები არიან. ტრანსპორტში ხალისით ადიან და ამბობენ, რომ დილით სკოლაში წამოსვლა ამიერიდან აღარ დაეზარებათ. შორიგზიდან არის და ძალიან კარგია, რომ მარშრუტი ჩვენ გვაქვს. ახლა ხარია ყოველას, რომ გვაქვს. ჩვენ შორიგზიდან მოვდივართ. და ძალიან გაგვიხარდა, რომ მარშრუტკა დაგვინიშნეს. ნასაკირალის სკოლის დირექტორის მარინა ვასაძის თქმით, ნასაკირალის შემთხვევაში ტრანსპორტი იმ 70 ბავშვზეა გათვლილი, რომლებიც სკოლიდან განსაკუთრებით შორს ცხოვრობენ. ბავშვებს უხდებათ 5-6 კილომეტრის ფეხით გავლა. ძალიან შორი მანძილია რასაკვირველი და ამასთან ერთად არის ტერიტორიები დაუსახლებელი. და ჩვენ ამაზე დიდი ხანია მუშაობდით და ვეძებდით ფორმებს, რომ ყოფილიყო რაღაც დახმარება ბავშვების ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით. როგორც ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გვითხრეს, პირველ ეტაპზე პროექტში განსაკუთრებით პრობლემური 6 სკოლა ჩაისვა. დიდი პრობლემა რომელიც სკოლებშიც ჰქონდა, ის სკოლები პრობლემების სირთულის მიხედვით ჩაისვა. ოზურგეთში 6 სკოლაში განხორციელდება ეს პროცესი პირველ ეტაპზე. ეს სკოლები არის ნასაკირალის, თისპირის, ასკანის, ქვემონატანების, კონჭკათის სკოლა და შემდეგ ჩაერთვება მოგვიანებით, სავარაუდოდ ალბათ კვირის ბოლოდანაც არის ვარაუდი, ჯუმათის საჯარო სკოლა. როგორც ირინა ინარიძე ამბობს, პროექტი ეტაპობრივად მთელს მუნიციპალიტეტს მოიცავს და ახლო პერსპექტივაში სასკოლო ტრანსპორტი ყველა სკოლას ეყოლება.